მოგესალმებით. მოდით დღეს ვნახოთ გაშლა სახელწოდებით კი თუ არა. ჩაიფიქრეთ კონკრეტული სიტუაცია, კონკრეტულ ვარიანტს და მიიღეთ პასუხი კი თუ არა ექსპრეს გაშლის საშუალებით. ვარიანტების რაოდენობა იქნება სამი ვარიანტი, სამი სიტუაცია, სამი მდგომარეობა. პირადი კონსულტაციებისთვის მიკავშირდებით Facebook-ს ან Instagram-ის გვერდზე. მოწონება, კომენტარი, გაზიარება ენერგობალანსებისთვის არ დაგავიწყდეთ. პირველი, მეორე, მესამე. დავიწყოთ პირველი ვარიანტის თემაში. ჩაფიქრებული სიტუაცია კი თუ არა სამწუხაროდ აქ უფრო მეტად აჩვენებს არას, ანუ არსებულ სიტუაციისთვის ჯერ ბოლომდე, ასე ვთქვათ, შესაბამისი დრო არ არის, ბოლომდე ხელსაყრელი პირობები არ არის, რომ განხორციელდეს ის, როგორც შენ გინდა სიტუაციური კუთხით. აქ უფრო მეტი სამუშაო არის, უფრო მეტი ქმედებები არის განსახორციელებელი, შესაბამისად, აქ უფრო მეტად არის ამ ეტაპისთვის ყოველ შემთხვევაში არას პასუხი, ვიდრე კი სამწუხაროდ. მეორე ვარიანტის შემთხვევაში კი თუ არა ჩაფიქრებული სიტუაცია, აქ პირდაპირ მნიშვნელობით მიჩვენებს სამართლიანობის მდგომარეობას, რაც მაჩვენებელი არის, რომ კი შანსები არსებული სიტუაციის, რომ კი სიტუაცია იყოს, საკმაოდ დიდი არის, შესაბამისად აქ პირდაპირ მნიშვნელობით აჩვენებს კი და კის მდგომარეობას. და მესამე ვარიანტის სიტუაცია, ჩაფიქრებული სიტუაცია კი თუ არა, აქ პირდაპირ მიჩვენებს, რომ აქაც კი არის, უბრალოდ ცოტათი სარისკო სიტუაციებია ის და კარგად დაფიქრება გჭირდება ეს ნამდვილად ის არის თუ არა, რაც შენ გჭირდება, ან ზოგადად სიტუაციური კუთხით რამდენად გაწყობს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ეშმაკის არკანის მდგომარეობით ეს ստუნებების სიტუაციაც არის მაჩვენებელი. გარკვეული კუთხით ცოტა სარისკო თემებიც არის, კი არის, მაგრამ რა რის ფასად გიღებს, აი ამაზე უნდა დაფიქრდე. აი ესეთი იყო სამი ვარიანტის არსებული სიტუაციები, დამიწერეთ რამდენად რეზონი და რამდენად ახლოს იყო თქვენთან, გემშვიდობებით, ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე.